ქართული ოცნების მაჟორიტარული კანდიდატმა განაცხადა, რომ თელავში ცივისთაზე უნდა აშენდეს ფუნიკულიორი, როგორც მან თქვა, და უნდა აშენდეს უტრა თანამედროვე სასტუმროები. მიმართა მოსახლეობას, არ დაუჭირო მსგავსი ინიციატივას მხარი, იმიტომ რომ გაიჩეხება უამრავი ხე, ეკოლოგიური საფრთხე დაგვემუქრება და ისედაც გაუბედურებულ ქვეყანას კიდევ უფრო მეტი სტიქიური უბედურებები დაგვატყდება თავს, რაც არის ზვავსაშროების მომტანი. ქართულ ოცნებაში გაწევრიანებულები არიან ის ადამიანები და კენჭისყრიან ის ადამიანები მაჟორიტარებად სააჩვენო სიაში, რომელსაც აქვს თავისი კომპანიები, მათი ოჯახის წევრების კომპანიები, რომლებიც არის სამშენებლო, აქვს თავიანთ სასტუმროთა ქსელები და სწორედ მათ ინტერესებს ემსახურება ეს გრანდიოზული მშენებლობები. მე უბრალოდ ვთავაზობ როგორც ქალაქს, ისე ხელისუფლებას, ზოგადად ჩვენ ქვეყანას, რომ თელავი უნდა გახდეს ისეთივე ტურისტული ცენტრი, როგორიც არის ბათუმი, როგორიც არის თბილისი, გამოკვეთილი. თელავს ხედავ როგორც ვინის დედაქალაქს, ხედავ ქალაქს, სადაც ვინის ფესტივალები ტარდება, სადაც სპორტული ღონისძიებები ტარდება, ისიც რომ 2000 კაცზე სპორტული კომპლექსი კეთდება. მინდა რომ თელავს ხოლეს ფუნიკულიორი, მაგრამ ცივის მთა არის ჩვენი ქალაქის ერთგვარი სიმბოლო. მისი განვითარება მინდა აუცილებლად, რაც რა თქმა უნდა დამატებით ინვესტიციებს მოიტანს, სასტუმროები აშენდება, ტურიზმი განვითარდება. ძალიან სერიოზული მიმართულება იქნება, ეს კი რა თქმა უნდა შემოსავალს მოგვიტანს, სამუშაო ადგილებს მოგვიტანს, ამასთან ერთად ინფრასტრუქტურა განვითარდება. ეს ყველაფერი აისახება ჩვენ კეთილდღეობაზე. აი ეს არის ის სამი ელემენტი, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანს ჭირდება და ღირსიც ვართ.